ყველა გაჩერებაზე 3-3 და 4-4 ბავშვი შემოდის, რომელიც ეთხოვენ პურის ფულს და ყველაზე ცუდი რაც არის ამაში, რომ ფული რომელსაც აგროვებენ, დიდი ალბათობით მათთან არჩებათ და მათ უწევთ ვიღაც უფროსთან ფულის მიტანა, რომ თუ არ მიიტანენ, ვიცით რომ რაღაც ცემენ მათ და ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან. კარგი იქნება თუ მთავრობა მიხედავს ამას ამ ბავშვებს. ძალიან ბევრი მანქანა ერთი დღითაც კი რო გახვიდე ქალაქიდან, უკან დაბრუნება საშინელებაა, იმიტომ რომ სუნქვა არის შეუძლებელი. მანქანებით განან ტროტუარებზე და გავლაც კი შეუძლებელია.